ის რომ ქეთევანი ახლა საკუთარ შვილთან ერთად სეირნობს, არც მეტი არც ნაკლები სასწაულია. Ექიმების კატეგორიული აკრძალვის მიუხედავად, მან 3 წლის წინ შვილის გაჩენის გადაწყვეტილება მაინც მიიღო. Ძალიან დიდი რისკი არისო, მაგრამ გავრისკე და დაიბადა პატარა დათუნა. საკუთარი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისთვის სარისკო გადაწყვეტილების მიღება ქეთევანს ნამდვილად არ მოუწევდა 2010 წლის 24 იანვარს ქუთაისიდან თბილისისკენ მიკროავტობუსით რომ არ გამომგზავრებულიყო. ჩვენს წინ მიმავალი მანქანა დაეჯახა იქიდან მომავალ მანქანას და ის დაგვეჯახა შემდეგ ჩვენ. ორი კვირა ვიყავი კომაში, თითქმის მთელი თვე ვიწექი რეანიმაციაში. ოპერაციები თავზე ახლა კომაში რო ვიყავი, ორი თუ სამი გამიკეთეს. მაგრამ მაგის გარდა კიდევ ყელზე დამჭირდა ეს ტრახეის ამოღება, იმპლანტანტი ჩამიდგეს. ავარიისას მიღებული მძიმე ტრავმები ქეთევანს თავს დღემდე ახსენებენ, მაგრამ ის მაინც ბედნიერია, რადგან გადარჩა. საშინელი შეჯახების კვალი ამ ხეებს ჯერ ისევ ეწყობა. სამიოდე კვირის წინ სწორედ აქ მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა, რომელსაც დედა ორ შვილთან ერთად ემსხვერპლა. ახალგაზრდა ქალი ორ მცირეწლოვან ვაჟთან ერთად ქარელიდან ახალციხისკენ მიემგზავრებოდა. როგორც ამბობენ, ის მიკროავტობუსში 10-ოდე წუთის ასული იყო, როცა საბედისწერო ავტოკატასტროფა მოხდა. ძღოლის ბრალი იყო, ვერ ვიმორჩილებ საჭესო და თავს უშველეთო უთქვია და რაღა უნდა ეშველა უკამჯდარა თურმე ბავშვებიანა და ეს სწორედ ის სამარშრუტო მიკროავტობუსია, რომლითაც ჩუბინიანების ოჯახი მგზავრობდა. ამავე კატასტროფაში მოხვედრილი კიდევ ერთი მგზავრი მოგვიანებით საავადმყოფოში გარდაიცვალა. წლის განმავლობაში დაახლოებით 5500-მდე ავტოსაგზაო შემთხვევა ხდება, საიდანაც ჩვენ გვაქვს 8500 დაშავებულობა და 500-ზე მეტი სიკვდილიანობა. ყოველ 16 საათში ხდება ერთი ადამიანის გარდაცვალება და ამავე პერიოდში 16 საათში დაახლოებით 20 ადამიანის დაშავება ავტოსაგზაო შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ ავტოსაგზაო შემთხვევების მთავარი პოლიგონი დედაქალაქის ქუჩებია, სტატისტიკა ცხადყოფს, რომ ფატალური შედეგებით დასრულებული კატასტროფების უმეტესობა ავტომაგისტრალებზე ხდება. ავტოსაგზაო შემთხვევების გამომწვევ მიზეზთა შორის სიჩქარის გადაჭარბება იყო და რჩება პრინციპში პირველ მაჩვენებლად. და ზუსტად ამ მიმართულებით შემცირება ჯარიმის, რაც იყო მთავარი გამომწვევი მიზეზი ავტოსაგზაო შემთხვევის, ნამდვილად არ იყო მართებული და ამ ჰუმანურობამ, ეგრეთ წოდებულმა ჰუმანურობამ ამ შემთხვევაში მიგვიყანა ამ ძიმე შედეგამდე. საქართველოს კანონში საგზაო უსაფრთხოების შესახებ წერია, რომ საქალაქთაშორისო და მცირე ზომის ავტობუსებისთვის მოძრაობის მაქსიმალური დასაშვების სიჩქარე ყველა გზაზე 80 კილომეტრი საათია. იმის გადასამოწმებლად იცავენ თუ არა კანონის ამ მოთხოვნას, სამარშრუტო მიკროავტობუსების მძღოლები ექსპერიმენტი ჩავატარეთ. ავტომაგისტრალის იმ მონაკვეთზე, სადაც ავტომობილის სიჩქარის მაჩვენებელი სენსორია დამონტაჟებული, შუა დღის 2 საათზე გავედით. ჩვენი ექსპერიმენტი ზუსტად 1 საათი გრძელდებოდა. ამ ხნის მანძილზე ტრასის ამ მონაკვეთზე 52 მანქანამ გამოიარა და მათგან არც ერთს არ ჰქონია 100-ზე ნაკლები სიჩქარე. ძღოლები, რომლებსაც ერთ რეისზე საშუალოდ 16 ადამიანის სიცოცხლე აბარიათ, სიჩქარის გადაჭარბების ფაქტებს არ უარყოფენ და ამას შიდა კონკურენციით ხსნიან. ამ კონკურენციაში კი დღის განმავლობაში დაახლოებით 5000 მიკროავტობუსია ჩართული. კაცი უნდა იყოს დასვენებული. ხო და რო დაждდება მანქანაზე, რო დაიხედავს უკან, უნდა იცოდეს, რომ მაგი ჩავა ეგ გემრიელად და 1-2 კაპიკი დარჩა. აქედან 2 კაცი ძრო გავა, კაცი და ბათუმში რომ მივა, იმას რაჭკვა უნდა მოხდო. გარბის გადანეული რომ რაღაცა ისო. ძღოლების მიერ სიჩქარის გადაჭარბება ამ სფეროში არსებული პრობლემების გრძელი ჯაჭვის მხოლოდ ერთი რგოლია. ეს სფერო მთლიანად პრობლემაა. დღეს მგზავრების გადაყვანა უმეტეს შემთხვევაში ხდება სატვირთო მიკროავტობუსებით, რომლებიც კუსტარულად გადაკეთებული არის სამგზავრო მიკროავტობუსები, სადაც დარღვეული არის ყველა სტანდარტი უსაფრთხოების. ტექნიკური დათვალიერება აღარ ხდება მანქანებს. სინამდვილეში ხდება საბუთით, მაგრამ რეალურად ასეთი რამ არ ხდება. მარჯვენა რულიანი მანქანა რატო გადის მაშინ? მარჯვენა რულიანი მანქანა მე და თქვენ თუ გინდა ჩვენი ოჯახისთვის, კი ბატონო, არ არის აღდები ყოლიოთ, მაგრამ რეგულარული სამგზავრო გადაზნები, სადაც 10 ოჯახის წევრი უნდა იზიდეს და 12 შიგნი. როგორ შეიძლება? ჯერ ერთი რო გამოვიდეს გასწრებაზე, უნდა მთელი კორპუსით გამოვიდეს აქეთკენ. ამას ემატება სრული ქაოსი ავტოსადგურებსა თუ მათ მიმდებარე ტერიტორიებზე.
მომრავლებულია ულიცენზიო ავტოსადგურები და ცალკეული ფიზიკური პირები, რომლებსაც მგზავრთა გადაყვანის ნებართვა არ გააჩნიათ. ხუთელარატრო ბათუმში მიყავს მგზავრი, ის რაღაცას იპარავს. Tore როგორ თუ ის ბიუჯეტს ყველაფერს უხდის, როგორ წაიყვანს ხუთელარატრო. Ამ სფეროს რეგულირება სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს ევალება. Თუმცა მისი ხელმძღვანელის განცხადებით, კანონით მათთვის მინიჭებული კონტროლის მექანიზმი მოუქნელია. Ერთადერთი მექანიზმი არის თუ ვიღაცა მოგმართავს, აი კონკრეტული აი ეს ავტოსადგური აღვივს ტექნიკურ რეგლამენტს, შემდეგ ჩვენ მიმართავთ სასამართლოს. Ну, а ეს არის რაღაც ერთკვირიანი, ათდღიანი პროცედურა. Შემდეგ მიდის შეტყობინება ამ კონკრეტულ მეწარმესთან, რომ ეხლა შემოვა მონიტორინგის ჯგუფი და შეგამოწმოს. მერე ჩვენთან მოდის შეტყობინება, რომ მიდი და შეამოწმეთ ესენი. Реалурат რომ მიდიხარ უკვე შესამოწმებლად ამ მინიმალურ რაღაც პირობებს, ქვე რაღაცნაირად აგმოყოფილებს რა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ქვეყანას, რომელსაც ორიენტირი ტურიზმის განვითარებისკენ აქვს აღებული, პირველი კლასის ავტოსადგური პრაქტიკულად არ გააჩნია. ხოლო მესამე კლასის მსგავსი დაწესებულება, რომელსაც ავტოსადგურს ნამდვილად ვერ დაარქმევ, ისეთ ადგილებზეა გახსნილი, სადაც მათ მფლობელებს გაუხარდათ. მიცხარით ვინმე თუ განაგებს აქაურობას. ადმინისტრაცია უფროსობას ზიარ შეგირებს, ეს არის ბავშვთა სამყაროს ტერიტორია. ვიცი რის ტერიტორიაც არის, მაგრამ ვინ განაგებს აი ამ? უშუალოდ ვინ განაგებს, მაგას ვერ გეტყვი. ანუ თქვენ რაიმე გადასახადი გააქვთ? ბოლები. ხო, რაიმე გადასახადი გააქვთ იმისა, რომ აი აქ დგახარ? რაღაცა მინიმალური. ის ხდით. ისმეჯერია. ხო და ეგ ვისმეჯერი მინდა, სად არის? ისმეჯერი იგენ არ მოძინავს, ე? თქვენ რო გაქვთ თქვენი უფლებები, მგზავრებსაც აქვთ თავიანთი უფლებები. Да. Кацро цоли და ორი შვილი მოუკდა ამას წინებზე ვინაგებს ამას. მე მომდას მო ავარია მესმომები და გუშინ მარა და მიადი მან ხანფრალი დავიდა და მე და დაშავა სხვა მგას. ფრალი თუ იყავს მანქანაზე და მაგასაც პრობლემა ხონდა ან შეეძინას რომ არაგასა ავარია სულდება პატარა მანქანას ხება და დიდ მანქანას. მე ამას ლიცენზიაც აქვს ადგილის გადაზიანს დავიც აქვს ადგილებიც აქვს მოსასვენებელი ყველაფერი აქვს და ზეგ იქნება აკადა თვითონ დაელაპარაკეთ შეხვი. ჩვენთან გასაუბრება არც იმ ავტოსადგურის მფლობელებმა ისურვეს, რომლებსაც დაწესებულება პირდაპირ ბეზო გასამართი სადგურის ტერიტორიაზე აქვთ გახსნილი. ეს ტერიტორია არის ნაქირავები? იჯარით არის აღებული. რამე სტატუსი აქვს, რომ სადგურის სტატუსი ანა? ესეი კატურია და თავისთავად სადგურის ლიმიტი. ხომ არა, კანონის მიხედვით რაღაც კატეგორია მესამე კლასის და სადგურის რომ იყოს რაღაცა მოთხოვნეს უნდა. მესამე კლასია? ხო, სხვა არ იქნება ხა ეს. მეორე და პირველი კლასი ნამდვილად ვერ იქნება. ფილის მესამე კლასიაო ბათუმში მეორე კლასია. ასოცირების ხელშეკრულება ჩვენს ქვეყანას ავალდებულებს საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი, ეკოლოგიურად სუფთა და რაც მთავარია უსაფრთხო გახადოს. თუმცა ამ კუთხით გადადგმული ქმედითი ნაბიჯები ჯერჯერობით არ ჩანს. ჩინოვნიკები 2005 წლიდან საუბრობენ კანონ პროექტზე, რომელიც მზადდება. და ვიდრე ეს სფერო გაუკვალავ ჯუნგლებს გავს, რუსთავეორის არქივი ასეთი ტრაგედიების ამსახველი კადრებით კიდევ გაიზრდება.